მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ჩემს ვიდეო პორტალზე, სადაც მე ძირითადად განვიხილავ ჩემს კოლექციაში არსებულ სხვადასხვა ნივთებს. ყველაზე მასშტაბური ჩემს კოლექციაში არის საკოლექციო მოდელები 1:53 მასშტაბის და საბრძოლო ტექნიკა 1:72 მასშტაბის. ჩემი ტრადიციული განხილვები ყველს მინდა ოდნავ გადაუხვიო და ცოტა განხილვების ფორმატი შევცვალო, რადგან იმ მოდელზე, რომელსაც თქვენ ხედავთ, მე ჟურნალის სამწუხაროდ არ გამაჩნია. მე შევიდინე აფთიაქში, GPC-ში 1-2 წლის წინ და მას ჟურნალები არ მოყვებოდა. ის იყო ჩვეულებრივი მოდელი ჩადებული ბრისტელში. ამიტომაც გადავწყვიტე მცირეოდენი ექსკურსია ჩავატარო აღნიშნულ მოდელზე. გეტყვით, რომ ეს არის მოსკვიჩი 400-იანი სერია, რომელსაც საქართველოში ესე მოფერებით ეძახდნენ Opel Chichikos, მისი ძალიან უცნაური გარეგნობის გამო, თუმცა ძალიან ბევრმა არიცის, რომ ეს სინამდვილეში არ არის მოსკვიჩი და არის სინამდვილეში Opel. მაშასე, ჯერ კიდევ 20-იან, ჯერ კიდევ 40-იან წლებში, მაშინ, როდესაც ნაცისტურ გერმანიაში ოპელის ფირმამ შეიმუშავა ესეთი ავტომობილი, რომელიც გამოუშვა 30-იანი წლების დასასრულს, მეოცე საუკუნის 30-იანი წლების დასასრულს. ეს მოდელი ერთგვარი იაფიანი ავტომობილი იყო ხოჭოს შემდეგ. და ომის დამთავრების შემდგომ, სადღაც 1945-ში თუ 46-ში საბჭოთა კავშირმა რეპარაციების სახით, ანუ დამარცხებული ქვეყნის მიერ გადახდილი გადასახადებით ან სხვადასხვა მატერიალური ნივთებით, მისი სქემები იქნა წამოღებული რუსეთში და გადაეცა რუსეთს. რუსეთმა ეს მოდელი შეიმუშავა, გააუმჯობესა და მისი წარმოება დაავალა მაშინდელი პერიოდისთვის ცნობილ ქარხანა MZM-ს, ანუ მოსკვიჩს. MZM-ა ნიშნავს ცილე ლიტრაჟიანი ავტომობილების ქარხანას და მოსკვიჩმაც მისი წარმოება დაიწყო. მოდელი ძლიერ არ შეცვლილა, მას ძალიან მცირედ რაღაცები შეუცვალეს, იმიტომ რომ გერმანული ვერსია იყო ორნაირი, იყო 4-კარიანი და იყო აი ეს 4-კარიანი ვერსია, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ და იყო ასევე აი ეს 2-კარიანი ვერსიაც. არ ვიცი ხარ რამდენად კარგად ჩანს ჩემ ციფრულ ფოტოაპარატში. მაგრამ აი ესეთი მოდელებია, მის მოძებნა ადვილად შეგიძლია ინტერნეტში. თვითონ საბჭოთა კავშირმა ეს 2-კარიანი ვერსია ანახა დიდბელაც იოსებ სტალინს, თუმცა სტალინს ძალიან არ მოეწონა პატარა მანქანა არისო და კონსტრუქტორებმა გადაწყვიტეს ამანქანის შეცვლა. და საბოლოო ჯამში მივიღეთ აი ეს მოდელი, რასაც თქვენ ახლა ხედავთ. ეს ავტომობილი ძალიან ცნობილი იყო მილიციაში, ეს იყო ორუდი, ანუ ქვედანაყოფი, რომელიც არეგულირებდა საგზაო მოძრაობის წესებს. აი ეს არის ისტორიული ფოტო, როგორც ხედავთ, ორუდის და მოსკვიჩის. არსებობდა ეს 4-კარიანი ვერსია, რომელიც იყო სინამდვილეში 2-კარიანი, თუმცა შემდგომში გახდა 4-კარიანი. შემდგომში იყო ზუსტად ამ ბაზაზე დაფუძნებული ასეთი ფურგონი, რომელსაც ხშირად იყენებდნენ საპოსტო სამსახურში, თუმცა გარბატი მოსკვიჩთან ერთად საპოსტო სამსახურმაც შეცვალა ეს. თუმცა ეს ავტომობილი საკმაოდ ტევადი იყო ვიდრე ის ავტომობილი. ის ასევე მსახურობდა, ის ასევე იყო სერიულ წარმოებაში, როგორც აი ეს 4-კარიანი, ისე იყო კაბრიოლეტი, ანუ იყო სულ ძირითადად ორი ვერსია. და მისი ფასი თუ არ ვწდები 9000 მანეთი იყო, კარგად არ მახსოვს მისი ფასი. აი ეს და ეს იყო სერიული მოდელები, ეს იყო მისი ერთ-ერთი ავტომობილი სამსახურში. ასევე არსებობდა, მოიცად აი ამ სურათს განახებთ, გამოდი რამდენად კარგად ჩანს. მოდი აი სურათი იყოს და ეს პრო ჯობია. ეს არის ეგერთ გვარი აეროდრომებზე ერთგვარი თვითონავების დამქოქავე, ანუ როგორც ისეთ რუსეთში ძალიან ძლიერი ყინვებია და ზოგადად ტექნიკის დაქოქვა იყო ძალიან რთული და აი ამას მიუერთებდნენ რაღაც ერთგვარი დიზელ გენერატორის აპარატი იყო, რომლითაც თვითონავების ძრავებს ქოქავდნენ და ახურებდნენ. და ყველაფერი აი ამის
დახმარებით კეთდებოდა და ეს დღემდე კეთდება. ოღონდ შეიცვალა ავტომობილები, იყო გასამოზეცხრაც, იყო უაზის და ასე შემდეგ. ა საქართველოში მე დაახლოებით Opel-ს წავაწყდი Sololac-ში, აი ეს Opel-ი. თუმცა ეს არ არის კადეტი, ეს არის Opel Olympia. მისი ერთ-ერთი ვარიანტი და ის ძალიან წააგავს, რა თქმა უნდა, Opel Kadett-საც და ძალიან წააგავს Opel უბრალოდ Moskvich 430. ეს არის ორკარიანი და ნუ იმის პარალელურად რომ ის Sololac-ში ვნახე, თქვენ შეგიძლიათ ის ნახოთ სხვადასხვა რეტრო ავტომობილების ფესტივალზე, მაგალითად თბილისობაზე იმართება ხოლმე ეს ფესტივალი ხშირად. შეს და რა ვიცი, თუ თქვენ არ დაგეზარებათ, შეგიძლიათ უბრალოდ Sololac-ში აირბინოთ ან გაიაროთ და ეს ავტომობილი ნახოთ. სხვადასხვა ეს ავტომობილი იყიდება, როგორც მე მახსოვს. თუ გაიყიდა უკვე, არ ვიცი, кайხანია, აღარ შემხვედრია, მაგრამ ავტოფესტივალზე ის ხშირად ხვდებოდა. აბსოლუტურად ძალიან წააგავს მოსკვიჩს და ზოგიერთი იმასაც კი ამბობს, რომ ეს რა кай მოსკვიჩიაო, თუმცა გეტყვით, ეს არ არის მოსკვიჩი, ეს არის Opel სინამდვილეში. რაც ეხება, რაც შეეხება ჩემს მოდელს, ეს არის ძალიან საყვარელი მართლა ჭიჭი მოსკვიჩია. გადაღებილია მაშინდელი პერიოდისთვის ცნობილ ფერებში. მოკლედ გეტყვით იმის შესახებ, რომ სანამ გაი, ანუ სახელმწიფო ავტოინსპექცია, გოსავტოინსპექცია ჩამოყალიბდებოდა, მანამდე იყო ორუდი. ორუდი იღებებოდა ლურჯფერად და წითელი ხაზით, აი უცხედავთ საბურავების უკლებად წითელი ხაზია. და შემდგომში ყვითელი ფერი აერჩიეს ლურჯ კანტთან ერთად და აი საბჭოთა კავშირის უკანასკნელ წლებში სადღაც მუქფერათაც უკვე იღებებოდა გაის ავტომობილები. მაგრამ სანამ გაი შეიქმნებოდა, მანამდე ყველა ავტომობილი იყო ლურჯი ფერის. ავტომობილს ცალკეული დეტალით აქვს ბამპერი, თავის ეს არის სანომრე ნიშნით. ფარები ცალკეული დეტალია, დვორნიკები ცალკეული დეტალია, აი ეს ხმამაღლა მორლაპარაკე ძალიან დიდია. აი ცალკეული დეტალით. რა დანარჩენი დეკალიები არის? საბურავი დამატებით უკან არის ცალკეული დეტალით. აი ეს დამატებითი ფარი არის ცალკეული დეტალით, აი სანომრე ნიშანი არის ცალკეული დეტალით, აი ეს საწვავის ბაკის თავსახური არის ცალკეული დეტალით, ბამპერი არის ცალკეული დეტალით. ძირი არის ძალიან ჩაულებრივი. ძალიან ჩაულებრივი. საბურავები გვაქვს რეზინის. და არ გვაქვს სხვათაშორის დვორნიკე, ისა სარკეები. რადგან რამდენასაც მე ვიცი, სარკეები ქონდა. აი მოდი ვნახოთ. სარკეები სამწუხაროდ არ გვხვდება. თუმცა გერმანულ ვერსიებში იყო სარკეები, აი თუნდაც ეს. და აი თუნდაც Opel Olympia-ს. ეს ეთყობა საბჭოთა კავშირმა ცოტა თანხები დაზოგა ამასთან დაკავშირებით. ომის შემდგომ თანხები ძალიან ბევრი არ ქონდა საბჭოთა კავშირს. და აი ეს არის მოკლედ ძალიან საყვარელი მოდელი. დიაგოსტინის ავტოლეგენდებში გამოვიდა ასევე ასეთი მოდელიც, გამოვიდა კაბრიოლეტი მოდელიც და რა ვიცი, თუ სადმე წააწყდით ასეთ მოდელს და ძალიან ძვირი არ დააფასეს, ზირადად ასეთი მოდელები ძვირი ღირს, აუცილებლად შეიძინეთ ეს ავტომობილი. ძალიან საყვარელი, ძალიან სასაცილო მოდელი არის, მართლა ჭიჭიკო მოდელია. ხო, სხვათაშორის დამავისყვა მეთქვა, მისი ნახვა შეგიძლიათ, რეალური მოდელის ნახვა, და არა Opel-ის ნახვა შეგიძლიათ თქვენ თავისუფლად თბილისის საავტომობილო მუზეუმში. ახლა მოძებნი მე ამ სურათს, თუ მაქვს საერთოდ გადაღებული. ხო, დიახ, მაქვს. აი თუ არ გაც დაინახავთ, მოდი გამოიკვეთ აკანტები. აი ეს არის თვითონ მოსკვიჩი 400. საკმაოდ აღდგენილი, რესტავრირებული, გამართული. თუდადის არ ვიცი, მაგრამ ავტომუზეუმში დგას ეს ეგზემპლარი. შეგიძლიათ ნახოთ. აი ვიცი, ხა მე მგონი ჩარდომა შეიძლება ვერ მოახერხოთ, მაგრამ ძალიან სახალისოა მისი ნახვა სხვადასხვა რეტრო ავტომობილებს შორის. აი ესეც კიდევ ერთი ხედი და მე მოდი ზაპოროჟეცები. და ძალიან კარგი მანქანა იყო მოკლედ. და აი იმას რომელსაც ხა თქვენ გვერდზე ხედავთ, ეს არის Moskvich 408. 400-იანი სერიები ჩაანაცვლა სადღაც 50-60-იან წლებში.
მოკლედ მეგობრებო, ის ხო ჩემი კიდევ ერთი მოდელის განხილვა, ცოტა რაღაც არატრადიციული განხილვა მაქვს. მოიწონეთ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი გვერდი, კიდევ ბევრ რაიმეს აინტერესოს ნახავთ.